სახელითა მამისათა და დისათა და წმინდისა სულისათა. დღეს არის უმნიშვნელოვანესი დღე ეკლესიისა ჯვართამაღლების დღესასწაული, რომელიც აღნიშნავს ეკლესია ისტორიულ ფაქტს, როცა წმინდა დედოფალმა ელენემ, ეს იყო კონსტანტინე დიდის იმპერატორის, რომელმაც ქრისტიანობა სახელმწიფო რელიგიად გამოაცხადა, სწორედ დედამისის შთაგონებითა და ძალისხმევით და კონსტანტინე დიდის დედა ელენემ იმოგზაურა პალესტინაში, უკვე ღრმად მოხუცებულმა, რათა ის სიწმინდეები მოეძებნა და მოეძია, რომლებიც დაკავშირებული იყვნენ ქრისტესთან, მაცხოვართან და სწორედ პირველი, ესე იგი, არქეოლოგიური თხრები სწორედ მან აწარმოა პალესტინაში და იპოვა გოლგოთის ადგილი, იპოვა აღდგომის კუკლია, საიდანაც აღდგა მაცხოვარი, იპოვა ჯვრები და სხვა სიწმინდეები, სამშვალი და სხვა სიწმინდეები, რომლებიც დღემდე არის შემონახული სხვადასხვა ქვეყანაში. ამათ შორის გარკვეული ნაწილი არის საქართველოშიც და ამ ჯვრის ნაწილი, რომელიც დედოფალმა ელენემ აღმოაჩინა, სწორედ პატარა ნაწილი, როცა საქართველო ერი გაქრისტიანდა, სწორედ კონსტანტინე დიდმა გამოუგზავნა ერთი სამშვალი მაცხოვრის და წმინდა ცხოველსყოფელი ჯვრის ნაწილი. ეს ჯვრის ნაწილი დანაწევრდა და სხვადასხვა ჯვრებში ჩაესვენა ერთ-ერთი ჯვრის მონასტერშია მცხეთაში. როცა აღმოაჩინა ეს ჯვარი დედოფალმა ელენემ, იერუსალიმის მაშინდელმა ეპისკოპოსმა მაკარიმ, სწორედ ეს ჯვარი ზე აღმართა, რათა ერისთვის ეჩვენებია თუ რომელი იყო მაცხოვრის ჯვარი, ვინაიდან სახარებიდანაც ვიცით, რომ სამი ჯვარი იყო, სამი კაცი იყო გაკრული ჯვარზე და ეს ჯვრები მიმოფანტული იყო გოლგოთის ადგილას, ვინაიდან იქ უკვე წარმართულმა ბერძნულ რომაულმა ეს რომაული კოლონია გახდა, იმიტომ რომ რაღაც 70-იან წლებში პირველი საუკუნის ახდა მაცხოვრის წინასწარმეტყველება, რომელიც ამბობდა, რომ იერუსალიმი მოუხრდებოდა და მართლაც ვესპასიანე იმპერატორმა თავისი შვილის ტიტოსის მეთაურობით იერუსალიმი მოაოხრა, ქვაზე არ დატოვა, განდევნა ებრაელები და ამ ადგილას, სადაც იქ გოლგოთა იყო, ააშენეს არტემიდას ესე იგი სამსხვერპლო, რომელიც გახდა ნიშანი სხვათა შორის იმ ადგილისა, სადაც უნდა მომხდარიყო ძებნა სიწმინდეებისა. ესეთ სიწმინდის ადგილას აშენებდნენ ხოლმე, როცა ანგრევდნენ, აშენებდნენ რაღაც განსაკუთრებულ ნაგებობებს წარმართულს. დღემდე არსებობს რომში ტრიუმფალური თაღი ტიტოსის, სადაც გამოსახულია თუ როგორ დაიპყრო მან ებრაელები, როგორ მოაქვს ჯულის კიდობანი, შვიცანთელა და სხვადასხვა, ესე იგი, ებრაული საეკლესიო ატრიბუტიკა და რასაკვირველია განძეულობა თავის მონებთან ერთად, ებრაელებთან ერთად. მოკლედ, დღევანდელი დღე სწორედ ჯვართამაღლება ამას ნიშნავს, რომ სწორედ ამ პატრიარქმა იერუსალიმის, მაშინ პატრიარქობა არ იყო, ყოველ შემთხვევაში ეპისკოპოსმა აწია მაღლა ჯვარი და დაანახა ხალხს და ხალხმა სცეს თაყვანი ჯვარს. დღეს ამ დღის გახსენება და არ არსებობს ჯვრის გახსენება მაცხოვრის გარეშე. ჯვარი დღეს სამკაულის ნაწილიც კი არის და პროფანიერებულიც არის ბევრი, ესე იგი, ადამიანისგან, მათ შორის ქრისტიანებისგანაც
მაგრამ მაინც თავდაპირველი არსი ჯვრისა გაგვახსენა დღევანდელმა სახარებამ, რომ ჯვარი არის ტანჯვის იარაღი, რომლითაც ეტანჯა ეწამა მაცხოვარი და რომელიც გახდა ეშმაკზე გამარჯვების იარაღად და ქრისტიანები ჩვენ ჯვარს ვატარებთ, ჯვარს გამოვსახავთ, ყველაფერს ჯვრით ვაკურთხებთ, ვლოცავთ და ამით ჩვენ ესე ვიმედებთ, რომ ეს ჯვარი მოქმედებს ბოროტ ძალაზე და ხდება კურნება და ესე იგი ბუნება სამყარო უბრუნდება პირველ საწყის უხრწნელობას, უკვდავებას, დალოცვილობას და წყალობას. ამიტომაც ჯვრით ხდება ყველაფერი, თუმცა ჯვრის მიმართ დამოკიდებულება პირველ საუკუნეებში არ იყო ისეთი, როგორიც გვაქვს ჩვენ დღეს და შემდგომ საუკუნეებში. ვინაიდან ჯვარი იყო შიშის იარაღი, იმიტომ რომ პირველი ქრისტიანობისთვის ჯვარი ნიშნავდა სიკვდილს, წამებას, და ყველაზე სამარცხვინო წამების ფორმა იყო და ამ წამების ფორმით რომის მოქალაქეებს არ აწამებდნენ და სიკვდილშიც იყო განსხვავებულობა, როგორ მოკვდებოდი, როგორც სამარცხვინო პიროვნება თუ როგორც ღირსეული მოქალაქე და მაცხოვარი სწორედ როგორც სამარცხვინო ისე გააკრეს ჯვარს. ამიტომ პირველ ქრისტიანებში ქრისტეს სიმბოლოები იყო განსხვავებული და კატაკომბებში იქნება ეს თუ სხვა კერძო ნაგებობებში არის აღმოჩენილი პირველი ესე იგი ქრისტიანული სიმბოლოები. ეს არის უმთავრესად თევზი, ვინაიდან თევზი ჯერ ესეთი იმიტომ რომ თევზი მემოციქულები მეთევზეები იყვნენ და თევზის სიტყვა ბერძნულად იხტის არის აბრევიატურა იესო ქრისტე მხსნელი სოფლისა და ესე თარგმნიდნენ ძველი ქრისტიანები, დაშიფრული ტექსტი ჰქონდათ, ვინაიდან მათი გამოაშკარავებით ისინი რისკავდნენ სიცოცხლეს, ამიტომ ესე იგი გამოსახავდნენ ხან თევზს, ხან ღუზას. ღუზაც სიმბოლო იყო ეკლესიისა, ვინაიდან ღუზა ნიშნავს გემის ერთ-ერთი უმთავრესი ნაწილია, რომლითაც ის როცა მიადგება ნავთსაყუდელს, იქ სადაც სიმშვიდეა და იქ სადაც მივიდა ადრესა და დანიშნულ ადგილას და უკვე დამშვიდა ყველაფერი და მოგზაურობა მაშინ მოგეხსენებათ, რომ ძალიან სახიფათო იყო, ამიტომ ღუზის ჩაშვება ნიშნავს, რომ გააღწიეს, მივიდნენ, დასრულდა მათი მოგზაურობა მშვიდობით და ქრისტიანებიც ესე აღიქვავდნენ ცხოვრებას, რომ ეს ცხოვრებაც არის ეს მორევი წყლის, რომელიც დიპირებს შენ დანთქმას და დაღუპვას, ხოლო ღუზას როცა შეხედავ, ესე იგი მივედი იმ ადგილას, სადაც ჩემი ნავთსაყუდელია და სამშობლოა, ჩემი მშობლიური ადგილია, სადაც სიმშვიდეა და ხსნა არის. ასევე სხვადასხვა ბევრი ესე იგი სიმბოლოები იყო, იგივე ხუთი პური სიმბოლო და ორი თევზის და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. თუმცა პირველი ჯვარცმა სრულიად არაქრისტიანული წარმოშობისაა, პირველი გამოსახულება ჯვარცმისა, ეს არის დამცინავი ჯვარცმა ვინმე ალექსანდრე ქრისტიანის მიმართ. ეს არის რომის ნერონის ესე იგი სასახლის ერთ-ერთი ქვედა რეგისტრში, სადაც ცხოვრობდნენ მონები, რომელიც ემსახურებოდნენ სასახლეს და იქ არის საერთოდ ამოკაწრული წარწერებია, ხშირად არის ესეთი უამრავი წარწერა ესე იგი სხვადასხვა ადგილებში და აი ამ სასახლეში მონების ადგილას საცხოვრებელ ადგილას არის ამოკაწრული ჯვარცმა, ოღონდ ჯვარია, რომელზეც არის გაკრული ვირი და ქვევით არის მლოცველი ვიღაცა კაცი და ეს ამოკაწრა ერთმა პიროვნებამ, რომელიც დასცინოდა ქრისტიანს, რომელიც
ლოცულობდა ჯვარცმულ იესოზე და მან ესე გამოსახა მათი ღმერთი და ესეთი წარწერა აქვს რომ ალექსანდრე ლოცულობს თავის ჯვარცმულ ღმერთზე და ეს ღმერთი მან დამცინავად გამოსახა ესე ვირის სახით თუმცა მოგვიანებით უკვე ხდება ჯვრის ესე იგი ფართოდ გამოყენება უკვე თვითონ ჯვარცმის ესე იგი ჯვარცმა თვითონ როგორც დაჟის იარაღი ნენელა კლებულობს რომის იმპერიაში აღარ აქვს ისეთ ფართო გამოყენების სახე და როცა უკვე კონსტანტინე დიდი მოდის მე-4 საუკუნის დასაწყისში რომის იმპერატორად საერთოდ უქმდება ესე იგი აწამების ეს ფორმა და უკვე ქრისტიანებს ავიწყდებათ მეხსიერებაში ეს ტკივილი და პირადი დამოკიდებულება საშინელი ამ იარაღის მიმართ და უკვე ხდება მისი გამოსახვები და უკვე იწყება მე-4 საუკუნი და ფართოდ გამოყენება უკვე ჯვარცმისა თუ არა მარტო ჯვრის არამედ უკვე ჯვარცმული იესოს გამოსახულები იწყებს და შემდეგ უკვე ეს იკონოგრაფია უკვე აღმავლობას გადიცდის და მთელი დასურათებები კეთდება მისი. ანუ პირადი დამოკიდებულებები ძალიან მნიშვნელოვანი იყო ჩვენთვის ახლა შეიძლება უცხოა ეს, მაგრამ თუ გვინდა რომ წარმოვიდგინოთ რაღაცა ჩვენი რეალობიდან შეიძლება რაღაცა ავიღოთ ელექტროსკამი მაგალითად და ელექტროსკამის ჩვენი განწყობა არის საშინელი ხო, როცა უყურებ ელექტროსკამს და როგორ კლავდნენ და ამას უყურებ და მაშინ დაჟის ფორმა დღევანდელისგან განსხვავებით არ იყო საიდუმლო. პირიქით ყველგან ესეთი მეთოდი იყო რომ ადამიანს როცა სჭირდნენ აუცილებლად თავარ მოედანზე უნდა დაესაჯათ რომ ყველას ენახაროთ სწორედ იმ ადამიანს სჭირდნენ ვისაც ხალხმა გამოუტანა განაჩენი. ხო? და ამიტომაც ეს ხალხი წელიწადში ძალიან ბევრჯერ ხედავდნენ როგორ კლავდნენ ადამიანებს რა. და ამიტომ ეს განწყობები იყო. თუმცა ჯვრის ისტორია უნდა გადავდოთ გვერდზე და მთავარი ჯვრის შინაარსზე ვილაპარაკოთ თუ რა მოუტანა მაცხოვარმა კაცობრიობას ჯვარცმით. და როცა აი ამ ტკივილს უყურებთ ის რაც მაცხოვარმა გადაიტანა, ის წამება რაც მან მიიღო კაცობრიობის ხსნისთვის, შეიძლება დაგვებადოს ესეთი აზრი რომ კი მაგრამ ადამიანთა ხსნა მოუტანა ჯვარცმამ რასაკვირველია, მაგრამ არ შეიძლებოდა რომ ღმერთს თქვათ, რომელიც არის ყოვლის შემძლე, უბრალოდ ერთი სიტყვით განეკურნა კაცობრიობრივი ბუნება. აი ჩვეულებრივ როგორც არაფრისგან შექმნა სამყარო, ესეთი ერთი სიტყვით განკურნებულიყო ადამიანთა ბუნება. და არ მომხდარიყო ესეთი რაღაც ტრაგიკული ისტორიული ესე იგი მოვლენა, რაც მაცხოვარს გადახდა თავს, ხო? და ამ შეკითხვას ძალიან ისეთი ლეგიტიმაცია აქვს, იმიტომ რომ მართლა ამ ხელად ტკივილი ჩვენ ყოველ შემთხვევაში ეს არ გავაკეთებდით, ხო, ადამიანები რომ ესე იგი თუ რამის გამოსწორება გვინდა ამ ხელამძღვერპლის გაკეთება თუ ჩვენ ხელთ არის შეგვიძლია სხვანაირადაც გავაკეთოთ და მოვიფიქროთ უფრო მარტივი და კომფორტული ხერხი. მაგრამ თუ ამ შეკითხვას პასუხის გაცემა გვინდა, მაშინ უნდა ვთქვათ, რომ როგორი შექმნა ადამიანმა ღმერთი. ღმერთმა უпростоრეთ ადამიანი და ის შექმნა სხვადასხვა ესე იგი ასაკვირველია თვისებებით ადამიანი ხო, რომელიც მის ბუნებაში აისახება. და უმთავრესი რაც ადამიანს მიენიჭა, ეს არის თავისუფალი ნება. დღეს ახლა თავისუფალი ნება ბევრნაირად გაიგება და სრულად გაუყუღმართებულათაც, მაგრამ ჩვენ გავუყვეთ იმ ხაზს, რომელსაც გვასწავლის წმინდა წერილი. ანუ ღმერთმა შექმნა ადამიანი თავისუფლად და რასაც ის აკეთებს, ადამიანის ნების გარეშე არ აკეთებს. მოკლედ ადამიანის ნების გარეშე ღმერთმა შექმნა ადამიანი, შექმნა სამყარო. და ეს სამყარო არის კარგი. და ბიბლიაც პირველი დაბადება ესე იწყება, რომ შექმნა ღმერთმა მიწა გაყო წყლისგან, შექმნა ციური სხეულები, შექმნა ესე იგი შექმნა
ცხოველთა სამყარო, ფრინველთა, ასე შემდეგ, ყველაფერი და ყველაფერი დღეს, რომელსაც ის ამთავრებდა საქმეს, თავდებოდა ესე და აღასრულა ესე ღმერთმა და იყო ყოველივე კარგი. ანუ კარგია, რაც ღმერთი ქმნის, რასაც ღმერთი ქმნის, კარგია. და შექმნა ადამიანის, რომელიც ასევე იყო კარგი, როგორც ერთი ნიუანსით, რომ ვერ იყო კარგი ადამი, ვინაიდან მას არ ყავდა ევა. და აი ეს სისრულე ღმერთმა მოუყვანა, ესე იგი სისავსეში, ესე იგი ეს ნაკლი უпроსრულ სისრულეში მოუყვანა და აღავსო ღმერთმა, ესე იგი ადამი და ევა ერთი მთლიანი არსება გახდნენ. ანუ ადამიანი მარტო არ შეიძლება იყოს, ადამიანი უნდა იყოს მეორე ადამიანთან და ეს არის კარგი. და მას მისცა ეს თავისუფალი ნება, რომლითაც მას შეეძლო ნებისმიერი საქმის კეთება და ღმერთის ვინაიდან ადამი ღვთისნებას ასრულებდა, სწორედ ამ თავისუფლებაში იყო ღმერთთან ერთად. მაგრამ გაუკუღმართდა ეს თავისუფლება და დაეცა ადამიანური ბუნება და ეს ნებაც დეფორმირდა და ადამიანს უკვე არა მარტო კარგი უნდა, არამედ უნდა უკვე ცუდიც, სასიამოვნოც და დამღუპველი რამეც კი. და იმის გამო რომ ღმერთმა ეს ნება მას მისცა და ეს თავისუფლება არის უზენაესი რამ, რაც ღმერთმა მისცა ადამიანს, უკვე ამ თავისუფლების გარეთ ის არაფერს არ აკეთებს. ანუ იმას ესე იგი თვით შეზღუდვა მოახდინა ღმერთმა, შექმნა რა ადამიანი შეიზღუდა თავისი თავი. ეს მართლაც ესეა, რომ მან შეიზღუდა საკუთარი თავი, ვინაიდან უკვე ადამიანს შეუძლია რომ მოარყოს ღმერთი. ადამიანს შეუძლია რომ შეურაცხყოს იგი. ადამიანს შეუძლია რომ უფრო მეტი ჯვარსაცვას ის. და ეს იმას ნიშნავს, რომ ეს თავისუფლება არის უდიდესი ღირებულება, რაც კი ადამიანს მიანიჭა ღმერთმა. უამრავი რელიგია, რომელიც ამ თავისუფლებას არ აღიარებს ელემენტარულად. აი მაგალითად ინდუსური რელიგიები რო ავიღო, ადამიანის თავისუფლება არ დეკლარირდება იქ. საერთოდ უგულებელს ყოფილია და ყოველი ადამიანი არის დეტერმინირებული და ექვემდებარება კარბის კანონს, რომელიც მხოლოდ და მხოლოდ იმ ესე იგი საზობით მოქმედებს, რომელიც გამოწვეული იქნება წინა ცხოვრებაში ჩადენილი დანაშაულებებით. მოკლედ, ეს თავისუფლება იმდენად ძვირფასია, რომ ღმერთმა ამ თავისუფლების შენარჩუნების ხარჯზე, რომ შენარჩუნებული იყო ეს თავისუფლება, წირავს საკუთარ თავს. მოდის, იღებს ადამიანურ ბუნებას, გადის ამ ადამიანურ გზას სრულად, იღებს ტანჯვას და ამით ამარცხებს რა ბოროტებას, აძლევს კაცობრიობას, მთელ კაცობრიობას გამოხსნის საშუალებას და ვინაიდან ეს თავისუფლება არის უზენაესი რამ, ამიტომ ამ თავისუფლებაში გაძლევს განკურნების საშუალებას. როგორც წამალი, როცა ზღაპრებში წამლის მოსატაპოვებლად, როცა მიდის ხმაწვილი, ჭაბუკი და ამარცხებს იქ თავი დევს, რაღაცა კიდე გადალახვებს 9 მთას, რაღაც და დაბკოლებებს, მოიპოვებს ამ წამალს და მოუტანს. უკვე ეხლა ამ ადამიანზეა დამოკიდებული, მიიღებს ამ წამალს თუ არ მიიღებს. და დღესაც ამას ვხედავთ, რომ არიან ნაწილი ხალხისა და ეს უდიდესი ნაწილია, რომელიც უარყოფს ამ წამალს. ზოგი სხვადასხვა მიზეზის გამო და ეს მიზეზები ჩვენ სახარებაშიც გვაქვს უამრავად აღწერილი იგავების სახით. ზოგი არ უსმენს, ზოგს არ ჯერა, ზოგს არ აინტერესებს, ზოგს უნდა მოისმინოს ცალიყურით, მეორე ხურით, უნდა რომ ამ ცხოვრებაში სიანტკბილობები მიიღოს და არ უნდა ესე იგი ზედმეტი კითხვებზე პასუხის გაცემა, არ უნდა პრობლემები შეიქმნას საკუთარ თავსთან. ურჩევნია რომ სინდისი რაღაცნაირად ჩაახშოს სიამოვნებებით, ვიდრე ამ სინდისის ხმით იცხოვროს, იმიტომ რომ სინდისის ხმა პრობლემებს გიქმნის ცხოვრებაში. თქვენ თუ დაკვირვებული ხართ, თუ პატიოსთან იცხოვრებთ
და ქრისტეს ცნებებს შეასრულებ, თქვენ სამყაროში პრობლემები შეგექმნებათ. ყველგან სადაც მიხვალთ, გექნებათ პრობლემა. და ეს პრობლემა მაცხოვარმა თვითონ თქვა სახარებაში, რომ ჩემ მოწაფეებიო, ჩემზე წინ არ იქნებიანო ისინი, ისევე იდევნებიანო და გაილანძღებიან, როგორც მე გავილანძღეთო. თუ კი გაქებს ეს სოფელი, ესე იგი შენ აღარ ახარ ქრისტეს მოწაფე. ვინაიდან ამ სოფელს ძულს ქრისტე, იმიტომ რომ არ აღიარებს მას. პავლე მოციქული თავის ეპისტოლეში ამბობს, რომ ჯვარი არის სიშლეგე დაღუპულთათვის. სიშლეგე სიგიჟია. წარმოიდგინეთ ღმერთი, რომელიც ჯვარზეა გაკრული, გაუგებარი ამ როგორ შეიძლება ღმერთი იყოს ჯვარზე გაკრული, რა სისულელეა ამის თქმა. ამიტომაც ესე ამბობს, ესეთ ფორმულირებას აკეთებს, რომ ებრაელებისთვის ეს არის საცდური, ხოლო ბრძენი ბერძნებისთვის ეს უგუნურებაა. ბერძნები წარმოუდგენელია, რომ ზევსი, რომელიც სიამტკბილობაში ცხოვრობს, რომელსაც ესე იგი სასიყვარულო რომანები აქვს სხვა ღმერთებთან და ამ სიამოვნებაში ესე იგი ჩაძირულია, ადგეს და ეხა ადამიანის გულისთვის ეწამოს და ეტკინოს. წარმოუდგენელია გიჟი ხო არ არის ზევსი ღმერთი. ხო და აი ჩვენი ღმერთი კიდევ ესეთია, რომ ის რაც მან შექმნა არის ძალიან დიდი და კარგი და ამ შექმნილ ესე იგი სიდიადეს ჭირდება სწორედ გოლგოთის გზა. სხვანაირი გზა აღდგომამდე არ არსებობს. ერთ-ერთი ძალიან კარგი მოღვაწე მე-20 საუკუნის სილვან ათონელი ამბობს უმძიმეს სიტყვებს, რომელიც ძალიან რთულია გასაგებად, შესასრულებლად კიდევ უფრო რთული. ესეთ რამეს ამბობს, რომ ქრისტიანულად ცხოვრება არ არსებობს. ქრისტიანულად ხდება მხოლოდ და მხოლოდ სიკვდილი. ანუ ის ამბობს, რომ თუ შენ ჯვარი გიკიდია, შენი ცხოვრება უნდა ემსგავსოს ჯვარცმულ იესოს. შენ უნდა მოკვდე ქრისტესთვის და ვინაიდან ქრისტე მანამდე მოკვდა შენთვის და უნდა დაიბადო ქრისტეში ახალი ადამიანი. ამიტომაც ამბობს ესეთ კატეგორიას, რომ ქრისტიანად არ ცხოვრობენ, ანუ კომფორტული ქრისტიანობა არ არსებობს. იცია კარგათა ვარ და მოწყობილი მაქვს ყველაფერი, ეუნები ქრისტეს, რომ მოდი აღარ შემაწუხო, ეხა კარგათა ვარ, ნუ მებადება ბევრი კითხვები და ნუ მთხოვამებზე პასუხებს, აც ნამუსი მაწუხებს, არაფერი მაცალე პატარა ცხოვრება და მე რომ მოვკვდები რაღაცა იქნება. აი ესეთი ქრისტიანობა არ არსებობს. სილვანი ამბობს სულ თავდადებას და მსხვერპლის გაღებას. სულ მუდმივად შენი ნაბიჯი უნდა იყოს ჯვარცმული იესოს ესე იგი ცხოვრების ასახვა. მე ხა ბევრს ვლაპარაკობ, ისევ ვლაპარაკობ თითქოს მე ვასრულებდე რამეს, მაგრამ იძულებული ვარ უნდა ვთქვა. რთულია ამის გაკეთება. ძალიან რთულია, მაგრამ უნდა ვიცოდეთ, რას უნდა ვაკეთებდეთ და რას უნდა ვედრებოდეთ ჩვენ. იმიტომ რომ მაცხოვარმა საშინელი ესე იგი სიმაღლე დაგვისახა. გვახსოვს მაცხოვარი მოციქულებს ეუბნებათ, იყავით სრულ, ვითარცა მამაი თქვენი ზეცათა სრულ არს. როგორ შეიძლება ახლა ღმერთის სისრულე გქონდეს ჩვენ. აი ამხელა ესე იგი მიზანი როგორ უნდა დაგვისახო, მაგრამ ეს ცოდნა და უნდა ვიცოდეთ და უნდა ვეცადოთ და უნდა წავიდეთ ამ გზაზე. სხვა დაკნინებული ცოდნა ეკლესიას არ აქვს. ამიტომ მაცხოვარი ამბობს სახარებაში, რომ რაც შენ მომეცი მე ღმერთო, მამას ეუბნება, მე ის მივეცი სრულად. არ შეიძლება ადამიანს დაუმალო და არასრული მისცე. და უთხრა, რომ არა რადგინა ჯვარცმა ის ეცვას ჯვარს და ჩვენ ვიცხოვროთ ჩვენთვის. არა, ჩვენ სისრულე უნდა ვიცოდეთ, მაგრამ ჩვენი ადგილიც უნდა ვიცოდეთ ამ ცხოვრებაში. ღმერთმა დაგლოცოთ, ჯვრის ძალა მოგცეს, ჯვრის ესე იგი კურთხევა მოგცეს და მარადის ჯვართან ერთად, ჯვარცმული იესოსთან ერთად გავიაროთ ეს ცხოვრება
რათა დასრულდეს ჩვენი ცხოვრება აღდგომით. ვისთვისაც ცხოვრება გოლგოთა არ არის, მას აღდგომა არ ელოდება. ჯვარს უნდა ემთხიოთ ამჯერად. ღერცხვა გაგახაროთ.